გული და სასული. Გილოც ავთ დამდეგორია ათ წელს და რომ ეს წელიწადი ყოფილიყოს ყველაფრის ლამაზის ჯანმრთელობის ბედნიერების სიხარულის და ყველაფრის კარგის მომტანი ყოფილიყოს ფელი ჩვენი ლამაზი საქართველოსთვის. Გილოც. Buon anno a tutto il popolo georgiano, grazie della vostra ospitalità, siete fantastici. Უკვე იყო მოლოცვა ეთერში. Და ნამდვილად თუ არ ვწდები, მე მგონი ნინო მაჩაიძემ და მისმა გუიდოლო კონსოლმა. მისმა საქმრო მოგილოცა ახალი წელი. ნამდვილად და ეს ქართველების სასიძოა ეს მაწვილი და რაღაცა როგორი არაჩვეულებრივი და ულამაზესი გოგონა არის მისი რჩეული და რო აღარაფერი თქვათ მის ნიჭიერებაზე, რომელმაც მსოფლიო აალაპარაკა. Ნამდვილად დაიმსახურა აპლოდისმენტები ბატონ კახიძემ და მისმა ორკესტრმა და ნამდვილად კარგი დასაწყისია, შეიძლება ვიამაყოთ, რომ ჩვენ როდესაც მოველოდით, დასაწყისი სწორედ ასეთია და ნამდვილად ის ემოცია და მუხტი, მე მგონი, იქ დამწრე აუდიტორიის წინაშე უკვე შეინიშნება, რაც საფუძველია იმისა, რომ მომავალშიც ასევე გაგრძელდება კონცერტი. შემდეგი ნომერი, მე თუ არ ვწდები, სუხიშვილების არაჩვეულებრივი ანსამბლი შეასრულებენ. Ника დამეთანხმები ალბათ რომ სუხიშვილები ის ანსამბლი რომელიც მუდმივად ახლის ძიებაშია. Მათ აქვთ ქართული ცეკვის მოდერნიზაციის ძალიან საინტერესო ნიმუშები, ხომ? Ძალიან საინტერესო ювелирული დეტალები და დღეს როგორც ხედავთ, გაცდნენ ეროვნულ სტილს და ჩვენს წინაშე ესპანური ფლამენკოს ტექნიკა. Ცეკვის ამ მართლა ჯადოქრების შესრულებით. Ნამდვილად 70 წელი ანსამბლი არსებობს და მე მგონი ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ისინი ქართული ეროვნული ნაციონალური ცეკვის გარდა სხვა ცეკვას ასრულებენ და უმჯობესია ამ არაჩვეულებრივ სანახაობით დავდგმოთ შენ.